ჯანმრთელობა წარმოადგენს სრულ ფიზიკურ, ფსიქიკურ და სოციალურ კეთილდღეობას და არა მხოლოდ დაავადების არარსებობას. ჯანმრთელობის შესაძლო უმაღლესი დონის მიღწევა არის ყოველი ადამიანის ძირითადი უფლება, მიუხედავად რასისა, რელიგიისა, პოლიტიკური რწმენისა, ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობისა. ყველა ხალხის ჯანმრთელობა მშვიდობისა და უსაფრთხოების მიღწევის ძირითადი ფაქტორია და დამოკიდებულია ცალკეული პირებისა და ქვეყნების მაქსიმალურად ფართო თანამშრომლობაზე. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის კონსტიტუცია. ვავიღებთ, აი დავიწყებთ სახელმწიფო ღირებულებებიდან, ყველაზე მთავარი ღირებულებებიდან, უფრო დიდი ღირებულება, ვიდრე ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა. სახელმწიფოში არ შეიძლება რომ არსებობდეს, ყველა დანარჩენი ღირებულება ამასთან შედარებით არის მეორადი, რაც არ უნდა დიდი იყოს. რაც შეეხება ექიმის პოზიციიდან, თუნდაც ჩემი როგორც ყოფილი ან მოქმედი როგორც ხდებოდ ექიმის პოზიციიდან, ეს არის უფრო მეტი ვიდრე პროფესია, ეს არის ალბათ ცხოვრების წესი, რომელთაც ცხოვრობთ ექიმები უბრალოდ და ეს არის ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი, აქ არ განიხილება ბე ვარიანტი, ან არ განიხილება რაიმე მერკანტილური მიდგომა ამ საკითხისადმი. რაც შეეხება მოსახლეობას, თითოეულ მოქალაქეს, ჯანმრთელობა ასე ჩამოაყალიბა კიდევაც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ, რომ ჯანმრთელობა არის არა პრივილეგია, არამედ თითოეული ადამიანის უფლება. საქართველოს თითოეულ მოქალაქეს უფლება აქვს მიიღოს სრული, ობიექტური, დროული და გასაგები ინფორმაცია იმ ფაქტორების შესახებ, რომლებიც ხელს უწყობს მისი ჯანმრთელობის შენარჩუნებას ან უარყოფითად მოქმედებს მასზე. საქართველოს კანონი პაციენტის უფლებების შესახებ. სწორედ ჯანმრთელობის შესახებ სრული, ობიექტური, დროული, გასაგები და რაც მთავარია, სანდო ინფორმაციის მისაღებად ტელეკომპანია პულსი ახალ სატელევიზიო პროექტს იწყებს. საინფორმაციო ანალიტიკური გადაცემა MedNews-ი თქვენი ჯანმრთელობისათვის. ჯანდაცვის სფერო, როგორც საქართველოს ხელისუფლების პრიორიტეტი და ჯანდაცვის სისტემის რეფორმირების გზაზე გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯები. ყველაფერი დაავადებათა პრევენციის, ადრეული გამოვლენისა და მკურნალობის შესახებ. უახლესი ამბები ჩვენი ქვეყნისა და მსოფლიოს სამედიცინო ცხოვრებიდან. MedNews-ი თქვენი ჯანმრთელობისათვის. ნებისმიერი ქვეყნის მიღწევები ჯანმრთელობის გაუმჯობესებისა და დაცვის სფეროში ფასეულია ყველასათვის. ინფორმირებული საზოგადოებრივი აზრი და საზოგადოების მხრიდან აქტიური თანამშრომლობა უაღრესად მნიშვნელოვანია ადამიანთა ჯანმრთელობის გაუმჯობესებისათვის. თავრობები პასუხისმგებელნი არიან საკუთარი მოსახლეობის ჯანმრთელობაზე, რაც შეიძლება განხორციელდეს მხოლოდ სათანადო ღონისძიებების უზრუნველყოფით ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სფეროში. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის კონსტიტუცია. რა თქმა უნდა, ეს ჩვენ უნდა გავითავისოთ, რომ ადამიანის ჯანმრთელობას და თქვენს და ჩემს ჯანმრთელობაზე მარტო ვთქვათ სამინისტრო და სამინისტროს ქვემოთ მყოფი დაწესებულებები და ზოგადად მთავრობა ვერ იზრუნებს. ეს არის ყველას ერთობლივად საზრუნავი. ჯანმრთელობა, დიახ, ეს გახლავთ ყველას ერთობლივად საზრუნავი. საზოგადოების, ინდივიდის და რა თქმა უნდა სახელმწიფოს. სახელმწიფო ზაქს თავის პასუხისმგებლობა, საზოგადოებას თავისი და თითოეულ ჩვენთანაც კიდე ჩვენი ინდივიდუალური პასუხისმგებლობა. ჯანმრთელობა ყველაფერია ჩემთვის, ისევე როგორც ყველა ადამიანისთვის. მეროდოთ ჩემთვის ჯანმრთელობა არის ყველაფერი, რომელიც აუცილებელია ყველა ადამიანისთვის, მათ შორის მითუმეტეს ჩვენი პროფესიის ადამიანისთვის, მეხანძრე მასშტაბისთვის, რომელიც უმეტეს შემთხვევაში თავის სიცოცხლის ფასად ზრუნავს, რომ სხვის სიცოცხლე გადაარჩინოს. შესაბამისად ჯანმრთელობა ჩვენთვის ყველაფერია. ჯანმრთელობა ადამიანისთვის უმნიშვნელოვანესია, ეს არის არსებობის საშუალება და ყველაფერი საუკეთესო ალბათ ცხოვრებაში. სწორი კვება, ცხოვრების სწორი რეჟიმი,
ვარჯიში, სერნობა. ჯანმრთელობა ჩემთვის პირადად არის ჯანსაღი ცხოვრების წესი, ცხოვრება პირველ რიგში, ანუ ვარჯიშობ, ჯანსაღად ვიკვებები და ასე შემდეგ. როგორც ყველა ადამიანისთვის, მთავარი არის ზოგადად ცხოვრებაში, ხო, ანუ ყველაფერია რეალურად ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ყველაფერია აბსოლუტურად, თუ ჯანმრთელობა ოჯახში, ყველგან ალბათ ყველაზე დიდი ბედნიერება, მეტი არაფერი აჭირდება ადამიანს ჯანმრთელობის გარდა. მე ყველაფერი იქნება თუ ჯანმრთელი ხართ. პირადად ჩემთვის ძალიან ფასეულია ჯანმრთელობა, როგორც ყველა ადამიანისათვის. და ეს რომ ჩემი სურვილი იქნება, რომ თითოეული საქართველოს მოქალაქე გაუფრთხილდეს თავის ჯანმრთელობას, მისდევს ჯანმრთელ ცხოვრების წესს და უსურვებთ საქართველოს ჯანმრთელობას, ბედნიერებას, დღეგრძელობას და კარგად ყოფნას. მართლაც ყველა თანხმდება, რომ ჯანმრთელობა უმნიშვნელოვანესი ღირებულებაა, რომლის გარეშე ყველანაირი მიღწევა აზრს კარგავს. მაგრამ საიდან და როგორ იღებს ინფორმაციას მოსახლეობა ჯანმრთელობის შესახებ და რამდენად სანდო და კვალიფიციურია ის? ჯანმრთელობის შესახებ მე ინფორმაციას პირადად ტელეარხებით ვიგებ. ალბათ საიტებიდან, ძირითადად ინტერნეტით, ანუ ასე ვთქვათ, და ტელევიზიით, ინტერნეტის საშუალებით. ინფორმაცია ჯანმრთელობის შესახებ სხვადასხვა ჟურნალებიდან, ასევე ინტერნეტის საშუალებით. ძირითადად მაინც ინტერნეტიდან და ნუ ტელევიზიიდან ასევე. ინფორმაციას ჯანმრთელობის შესახებ თითოეული ადამიანი პირველ რიგში კებულებს ოჯახის წევრებიდან, მშობლებისგან, თვითონ თანამშრომლებისგან. Ну, ინფორმაცია ძალიან ბევრია 21 საუკუნეში. მაგრამ მე ძირითადად ალბათ უფრო გამოსიხნიერ ხავს ეკითხები თავშოთ კონკრეტულ დაავადებებზე. 21 საუკუნეში ინფორმაციის მოზღვავების მიუხედავად, ან ხშირად სწორედ მისი სიჭარბისა და სიჭრელის გამო, საზოგადოება აკადემიური და გადამოწმებული ინფორმაციის მუდმივ ნაკლებობას განიცდის. სწორად ინფორმირებული მოსახლეობის გარეშე კი მის ჯანმრთელობაზე ზრუნვა ერთიორად რთულია. მე ვფიქრობ, რომ ეს ალბათ თავარ განსაზღვრული კომპონენტი არის იმისთვის, რომ ნებისმიერმა, რაც არ უნდა დახვეწილი და ძლიერი იყოს ჯანდაცვის სისტემა, რომ ამ სისტემამ წარმატებით იმუშაოს. ეს არის პირველი რიგის განსაზღვრული ფაქტორი, მოსახლეობის ინფორმირებულობა. და დიდ მადლობას უხდი თქვენ აღს, რომ არაჩვეულებრივად აკეთებთ ამას, გისურვებთ წარმატებებს. და ეს მართლაც ალბათ ყველაზე მთავარი საქმე არის, მოსახლეობის სწორი ინფორმირებულობა მათთვის გასაგებად ახსნა და მასთან ალბათ ყველაფერი დანარჩენი უკვე კლინიკური მიმართულებები შეიძლება მეორადათაც კი განვიხილოთ. ჯანმრთელობის კომუნიკაცია წარმოადგენს ძირითად სტრატეგიას, რომლის მეშვეობითაც ხდება საზოგადოების ინფორმირება ჯანმრთელობასთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი პრობლემებისა და საკითხების შესახებ. მას მედიის, მულტიმედიისა და სხვა ტექნოლოგიური სიახლეების გამოყენება ჯანმრთელობასთან დაკავშირებული სასარგებლო ინფორმაციის საზოგადოებაში გავრცელების მიზნით, რაც ზრდის ინდივიდუალური და კოლექტიური ჯანმრთელობის სპეციფიური ასპექტების და ჯანმრთელობის მნიშვნელობის გაცნობიერებას. მე მაგალითად ვისურვებდი უფრო მეტი ინფორმაცია ქონდეს საყოველთაო დაზღვევის შესახებ ჯანმრთელობაზე. პულსის მეშვეობით ინფორმაციის მიღება ჩვენთვის იქნება სასურველი. ძირითადად პრევენცია იმისა, რომ როგორ ავირიდოთ თავიდან ესა თუ ის დაავადება. ალბათ ხალხსა უფრო მეტი ინფორმაცია უნდა ქონდეს საზიანო ნივთიერებებთან დაკავშირებით. გამონაბოლქვი, აი, ბევრი რამეა ისეთი, რაც ქალაქში, რაიონში ადამიანის ჯანმრთელობას ვნებს. კარგი იქნებოდა პულსის მეშვეობით გაშვებულიყო ეს პრევენციის ზომები, მეტი ინფორმაცია რო იყოს ხალხში, რომ ყველა სალონი ნამდვილად არ არის დაცული ჰეპატიტის რისკებისგან. ტელეკომპანია პულსის ეთერში ვისურვებდი ხშირად იყოს ბავშვებთან დაკავშირებული პრობლემები ჯანმრთელობის. ალბათ უფრო სამედიცინო სიახლეები, რომელიც ჩვენ ქვეყანაში მიმდინარეობს, რამდენადაც ვარ ინფორმირებული, ძალიან ბევრი სიახლეა და უფრო კარგი იქნებოდა, თუ დეტალურად გაშუქდებოდა ეს ყველაფერი და მოსახლეობისათვის ხელმისაწვდომი იქნება ეს ინფორმაცია. ტელეკომპანია პულსის ეთერში ვისურვებდი უფრო მეტი ინფორმაცია იყოს მაგალითად სადაზღვაო სფეროში რაღაც არსებული სიახლეებთან და მას შემდეგ დაკავშირებით. პულსი ტივის ეს ეთერში ვისურვებდი, რომ გავიდეს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით გადაცემები, სადაც იქნება რჩევები დედებისთვის, ახალგაზრდებისთვის, როგორ უნდა შეუწყონ თავიანთ ჯანმრთელობას ხელი. ყველაზე ახალი, ყველაზე კომპეტენტური, ყველაზე საინტერესო და ყველაზე აკადემიური ინფორმაცია ჯანმრთელობის შესახებ. ყოველდღე ტელეკომპანია პულსის ეთერში.
Maşase, telekompanya Pulsis Eterşi. Miğret, amunçuravi da kualifiziyuri informatsiya jamrtelobis şesaxeb. Tumtsa manamde, axali tslis pirvel dğeebshi, saakhaltslo milotsva matkan, visi misiats kveqanashi jamrtelobis datsvaze zrunvaa. Minda miulotsva sakartvelos mosakhleobas, shoba axali tseli. Usurva chvens mosakhleobas pirvel rikshi, arki jamrteloba, chvens kveqanas. Didi miğtsevebi. İm gzaze, rasat, Eurok avşirtan, dağıxloeba, da Eurok avşirşi, şesulak kuya, çüveni integratsiya, saertashoriso tanamegobrobashi, da dartsmone buluvaro, oryatas tekusmeçi, amukhrev, zaliyan beurit zingadat mulinabici ikne. Asebe minda, usurvo, çems kolegebs, ekimebs, da samedicino personals. Romeltan xrebzec dgas sakartvelos mosakhleobis jamrteloba. Da bevri matgani 31-chi ayam akhali tslis ghames tavis profesiul adgilze atarebs da khdeba akhal tsels. Usurvo mat jamrteloba da is mukh chaokhreli samsakhori romlitats isini mteli tavis khorebis ganmobashi emsakhurebian sakartvelos mosakhleobis jamrtelobas da is gakhlavt qvelaze upro didi Misiya da qolaze didi humanuroba, rasats ekimoba da avantqopis daxmareba hkvia. Kondet mat karki jamrteloba aseve da rats tavaria shesabamisat qoveltvis dafasebuli iknebian sazogadoebisagan. Aseve minda iulotso 2016 tseli davadebata kontrolis tsentris tanamshomrebs. Ez gaxlavt moghexneba ert-ert-i tsamqvani datsasebuleba jandatsvis sistemashi, romelsats ase vtkvat uqiravs mosakhleobis jamrtelobis pulsze kheli da uzevs monitorings tu ra khteba davadebta kontrolis mimartulebit kveqanashi. Zalyan bevri madgani aseve 31-chi aris tavis adgilze da ghirseulat artmevs tavs tavis movaleobas. Anu dartsmonebuli varo ar daushvebt aravitar ebit situatsiis gauarisebas kveqanashi an zalyan srapat ikneba pasuxi tu rame khdeba sametsme sazgvadeba chem kolegebs ratkvamda usurobdi tsarmatebas bedneirebas jamtvelobas momovala khatsels usurobdi imas rom im ghirsebit risi vitits iseni akande mushaobden khshirat ai am magali biznesis misaqtsevat sheusabamo pirovebshi an sheusabamo damokidebulebashi es twirti ghirseulat gaegzelebiot misizidva da me pirobas vazlov ro qvelapers gavaketebt imistvis rom es twirti sheumsubukot მინდა მიულოცო თქვენის საშუალებით ჟურნალისტთა კორპუსს იქნება ეს მედია ტელე ბეჭდვითი თუ სხვა რამე თუ მოსახლეობის ჯამრთელობის დაცვაში და მოსახლეობის სწორედ ინფორმირებაში ძალიან დიდია თქვენი როლი რამდენად სწორ გზავნილებს მიიტანთ მოსახლეობისადმი ამა თუ იმ დაავადების სერიოზულობის, მათი დიაგნოსტიკის, მკურნალობის, პრევენციის შესახებ ამაზე ძალიან ბევრია დამოკიდებული. და თქვენ ხართ სწორედ დამაკავშირებელი ხიდი ჩვენს ექიმებსა და პაციენტებს შორის ძალიან ხშირად. და სწორი ინფორმაციის მიტანას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ადამიანისთვის, რომელიც განიცდის, რომ მას შეიძლება რამე დაავადება აქვს. რა შეეხება მოსახლეობას ჯამრთელობას წარმატებას ბედნიერებას უსურვებდი და უსურვებდი იმას, რომ დაავადების პირველივე ნიშნების გამოჩენისთანავე და არა დაგვიანებულ შემთხვევაში მივიდნენ ექიმთან ან ხშირად მივიდნენ ყველაზე ცოტა წელიწადში ერთხელ თავის ოჯახის ექიმთან, თუნდაც არაფერი არ აწუხებდეთ და მინიმალურად დაკავდნენ თვით მკურნალობით. მინდა მიულოცო 2016 წელი პირადად თქვენს
არხს, პულს, რომელიც არის პირველი სპეციალიზირებული არხი სამედიცინო სფეროში საქართველოში და რომელიც ამზადებს ჩემის გადასახედიდან ძალიან კარგ გადაცემებს და ძალიან პროფესიონალურ გადაცემებს, რომელიც ასე რიგად ჭირდება საქართველოს მოსახლეობას და სამედიცინო საზოგადოებას. დარწმუნებული ვარ, რომ 2016 წელი თქვენთვისაც იქნება მხოლოდ და მხოლოდ წარმატებების მომტანი წელი.